მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი ასე თემაზე. უახლოესი მომავალი და თქვენი ბედი, რაც მოდის ბედის ხაზზე, რა გიახლოვდებათ? Აი ძალიან რომ ჩქარობს. Ვნახოთ, აი სულ დღე-დღეზე შეიძლება სადღაც ერთ კვირაში, აბა ვნახოთ ერთი უახლოესი მომავალი და თქვენი ბედი. Taro gaishleba skemis mihedvit 6 poziciat. Darchit videos bolomde visats zainteresebs es sagitkhi, tu ra gelodebat, ra moichkaris tkuenken, ar gainteresebt, aba vnakhot. Davitsqot. Pirveli, rogor sheitsloba tkueni tskhovreba uakhloes periodshi. Sheliba ertkvirashits. Sheliba khvalidanve. Aba vnakhot. Rogor sheitsloba tkueni tskhovreba uakhloes dgeebshi. Meore, radap coleba gelodebat, ahlo momavalshi, uahlo este grepsi, radap coleba gelodebat, radsunda icodet, radomacara, unda icodet, romi hot gaptile bule, rogor șed zlept dap colebis mogoare bas, meotre, rogor șeit slubat queni damuk ide bule bat queni sirglum op adamian epismi mart, mehute, როგორ იგრძნობთ თავს გარკვეული დროის შემდეგ? Აი ეს არის. Და მეექვსე დაგვავიწყდა, მეექვსე. Მეექვსე ეს არის, როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. Გესმით? Ნახეთ, რამხელა რაღაცა როცა გეცოდინებათ თქვენ. Ტაროს რჩევა, რომ როგორ უნდა შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. Და ასეთ რჩევებს იძლევა ტარო. Აი ესე. Ese გამოიყურება ეს სქემა. Ძალიან ავაფარე ხომ გონია ეს. Დავიწყოთ პირველი. Როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება? Აი უახლოესი დღეები. Როგორ შეიცვლება? Რა მიმართულებით შეიცვლება ნახოთ. Პირველი. Რა მიმართულებით შეიცვლება? Მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გეწინააღმდეგებათ სიტუაცია, რაღაც თავს ვერ გრძნობთ ისე კომფორტულად, შეიძლება კონკრეტული პიროვნება გეწინააღმდეგებოდეთ, შეიძლება კონკრეტული პიროვნება გმართავდეთ, როგორც მარიონეტი ისე, ესეც არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ აქ გამოვიდა ესეთი პიროვნება, რომელიც გებრძვით, რომელიც გეწინააღმდეგებათ, რომელიც გიშლით ხელს, რომ გადადგათ ნაბიჯი, რომელიც გიშლით ხელს, რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში პოზიტივი და სიხარული. Შეიძლება. Აბა ვნახოთ ისევ ამ პიროვნებაზე, ამ სიტუაციაზე, როგორ ხედავთ ამ სიტუაციას. Კი ბატონო, ამ პიროვნების, აი ამ სიტუაციის ფონზე თქვენ ჩაღართ მარტო. მარტო, მოწყენილი. Მაგრამ ფინანსურად ასე თუ ისე, ნუ გაქვთ შემოსავალი თქვენი. Მაგრამ პირად საკითხებთან დაკავშირებით თავს კომფორტულად ვერ გრძნობთ. Ვნახოთ აბა მეორე შეკითხვა. Რა დაბრკოლება გელოდებათ უახლოეს დღეებში? Ნახოთ. Რა დაბრკოლება გელოდებათ? Ისევ მამაკაცის მხრიდან. Მამაკაცი, რომელსაც თქვენთვის მოაქვს უსიამოვნება. Მამაკაცი, რომელიც რაღაცნაირად გიხლართავთ ცხოვრებას და არ გიშვებთ იცით, რომ თავისუფლად ამოისუნთქოთ, თავისუფლად იყოთ. Ბედნიერად იყოთ, ბედნიერებით აღივსოთ და შეიგრძნოთ ბედნიერება. Არ გიშვებთ თითქოს ეს პიროვნება. Რაღაცნაირი ადამიანია. Ვნახოთ აბა ერთი ამ პიროვნებას. Რა უნდა, რა სურს თქვენგან? Ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ჩანს აი ესეთი ურთიერთობა გაქვთ, დისტანციური ურთიერთობა. Მისი სურვილი, ნუ იცით რა არის, ის ვეღარ გიახლოვდებათ ახლოს, მაგრამ თავისი ფიქრებით გიშლით ხელს ბედნიერებაში. Მას არ უნდა, რომ თქვენ ბედნიერი იყოთ, რადგან იცით, იმიტომ რომ ეგოისტია. Ეგოისტია ეს ადამიანი, უთქვენო ცუდად არის და თქვენც არ უნდა, რომ იყოთ კარგად, გესმით? Თვითონ რომ ცუდად არის, უნდა რომ თქვენც ცუდად იყოთ. Расი არ არის, თვითონ თუ ცუდად არის, თავისი ხასიათებიდან გამომდინარეა და თქვენ რას გერჩით, ხო ესეა? Აბა ნახოთ ახლა შემდეგ. Მესამე, როგორ შეძლებთ დაბრკოლების გადალახვას, მოგვარებას? Კი ბატონო, ნუ თქვენ ძირითადად უნდებით ფიქრს, თუ როგორ, რანაირად დავახციო თავი და ასე შემდეგ. Მაგრამ კარგია ეს იფიქრეთ. Ფიქრი იგივე ვიზუალიზაცია, ფიქრობთ აი ამ სიტუაციის ირგვლივ. Მოდი ვნახოთ აბა ფიქრი რა შედეგს გამოიღებს. Კი ბატონო, თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, დადგება დრო, რომ თქვენ ამ სიტუაციას კისერს მოუგრიხავთ.
მოინდომებთ ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი როგორ რანაირად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოინდომებთ. რაღაცას იზავთ, რაღაცას გააკეთებთ. Შეიძლება ამ პიროვნებას მობეზრდეს უბრალოდ თქვენი დევნა და თქვენი თვალყური და უბრალოდ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ თქვენ რაღაცას იგონებთ. Თქვენი მორჩილი ხდება ეს პიროვნება. Თქვენ მორჩილებაშია. Შემდეგ მეოთხე. Მეოთხე, როგორ შეიძლება თქვენი დამოკიდებულება თქვენს ირგვლივ ყოფ ადამიანების მიმართ. Როგორ შეიცვლება? Ეს არის მეხუთე. Სხვათა შორის თქვენ ფიქრობთ და გეფიქრებათ, რომ თქვენს ირგვლივ ადამიანები არიან ვიღაცა არის მოღალატე, რომ ვიღაცა რაღაცას გიკეთებთ. Მაგრამ ეჭვი გაქვთ ვიღაცაზე, მაგრამ აი ვერ ამტკიცებთ რა, ვერ უმტკიცებთ ამას. Აბა ნახოთ ერთი ის ვიღაცა ქალია თუ კაცია? კაცია. Თქვენ წარმოიდგინეთ მამრობითი სქესის წარმომადგენელია. Შეიძლება ეხლა ეს კაცი სულაც არ წავიდეს ვიღაცა ჩხიბავთან და ჯადოქართან და ჯადო არ გაგიკეთოთ, მაგრამ თავისი განწყობით ის ამღურებს თქვენს ცხოვრებაში, აი ამ ენერგოინფორმაციულ ველს. მოქმედებს თავისი ფიქრებით, არ ვიცი რა უნდა. Ხო, მოკლედ ესეთი სიტუაცია. მეოთხე, ო, ეს კაცი ძალიან მოქმედებს. თქვენ ამ კაცისგან თავის შორს უნდა დაიჭიროთ, იმიტომ რომ ამოვიდა კოშკი. კოშკი ამოვიდა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. პიროვნება, რომელიც გიშლით ხელს ბედნიერებაში, თქვენ ეს პიროვნება უნდა ჩამოიშოროთ თავიდან. ან თქვენ უნდა გაშორდეთ. უნდა მოშორდეთ, 900 იქით უნდა გადაიკარგოთ მისგან. ყველა ვარიანტში. ეს თქვენც კარგად იცით, რომ ეს პიროვნება ძალიან ისე გიფუჭებთ ცხოვრებას. მეხუთე, როგორ იგრძნობთ თავს გარკვეული დროის შემდეგ, ნახოთ. გარკვეული დროის შემდეგ, ნუ, რა თქმა უნდა, ეს იქნება თქვენი კომპლექსები, წარსულიდან წამოსული რაღაც ისეთი დაღი, ასე ვთქვათ, ნერვულ სისტემაზე, ემოციებზე, მაგრამ ეს ყველაფერი გაგივლით. ეხლა ნახეთ რა ხდება მომავალში. ესე იგი, როგორ იგრძნობთ თავს გარკვეული დროის შემდეგ. მეხუთე, თქვენ გარკვეული დროის შემდეგ ექნებათ რაღაცა მიზანი დასახული, მაგრამ სურვილი არის ერთი, მაგრამ შესაძლებლობა მეორე. თქვენი სურვილისთვის, იმისათვის, რომ სურვილი აისრულოთ და თქვენი მიზნები აისრულოთ, ამისათვის ნიადაგი არა გაქვთ. ნიადაგი, ნუ რაღაცნაირად გამოცლილი გაქვთ ნიადაგი და ეს რისი ბრალია? იმისი ბრალია, რომ აი ეს პიროვნება თქვენ განერვიულებდათ და რაღაცა პერიოდი, ასე ვთქვათ, ძირს გითხრიდათ, აი რაღაცა საფუძვლიანად, შეიძლება დაგაზარალად კიდევაც. ემოციურად, ფინანსურად, შეიძლება დაგაზარალად, იცით? მაგრამ არა უშავს თქვენ მაინც გაძლიერებული ჩანხართ, აი აქ. ეს მე რამდენია? მესამე. როგორ შეძლებთ დაბრკოლების მოგვარებას? კი ბატონო, შეძლებთ. თქვენ ჩანხართ გაძლიერებული ისეთი, როგორც არასდროს. Როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ? გადასარევად, თქვენ გაქვთ რაღაც ისეთი ნიჭი, გაქვთ რაღაცა იდეები, გაქვთ მიზნები, გაქვთ უბრალოდ ძალღონეს იკრებთ, იცით? Და ეს აუცილებელიც არის. კი ბატონო, მოღონიერდით, მოძლიერდით, დალაგდით, დაასვენეთ გონება, ამ პრობლემისგან დაისვენეთ და დაალაგეთ თქვენი გეგმები. ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ გაქვთ კიდევ რაღაცა დაცვაც სამყაროდან. ვნახოთ, იქნება რაღაცა პერიოდი, ეს ერთგვარი სტაგნაციის პერიოდი, უმოქმედობის პერიოდი, მაგრამ თქვენ გამოყვალთ ამ სიტუაციიდან და უნდა გამოხვიდეთ, სხვა გზა არ არის. ემოციები. ემოციები რატო გძალავთ თქვენ? აკონტროლეთ რა თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები, იმიტომ რომ ემოციების დრო არ გაქვთ ახლა. Და არ დაგავიწყდეთ, რომ თქვენ ჩახართ აი ესე, მომავალში გაძლიერებული. ეხლა მე მაინტერესებს სამი არკანით გამოკვეთილად, როგორ ხედავთ თქვენ ცხოვრებისგან უკვე დაბრძენებული და აი ესეთი გაძლიერებული პიროვნება. ოხო, ოხო, რა მაგარია, რა მაგარია. ნახეთ, ქურუმი ქალი და კვერთხების დედოფალი ამოქვედით, აი ქურუმი ქალი და კვერთხების დედოფალი. ეს გაშლა უკვე ხვდებით თქვენც, რომ ქალბატონებისთვის არის. ეს უკვე ვიცით წინა ვიდეოში, რომ ძლიერი ქალია. კვერთხები, ეს არის ცეცხლის ნიშანი, ცეცხლი ენერგიაა. გიმართლებთ ფინანსურად, კარიერულად, წინსვლა ჩანს მისტიურად, რაღაცა ისეთი მენტალური წინხედვა გაქვთ, რაღაცა ისეთი მესამე თვალი და შეგრძნებები, რაღაცა ესეთი. ქურუმი ქალი,
Carieristi, kibatono, ihavit carieristi, rajobia, ambiții uriți sunt aici, tot aragața, dozirebita, carieristi sunt aici, tot aici, scoane, retvermi, aftet, pirulobas. Dați insulas, piruloba, arari, auțilebeli, insulas. Savla, carieristi, da, mentalurat, ca nu-i tarebulia, damieni, IS. Da, acatski de IS, schemate, tu zeleni, seti. Mravlobiti, ისეთი კარგი თვისებები გაქვთ, იცით, ხართ დიპლომატი, ინტუიციური, აგრეთვე ძლიერი, შარმი, მომხიბლავი, ნიჭიერი, დიპლომატი, მისტიური, რაღაც მენტალურად ისეთი განვითარებული. Აი, არ ვიცი, რაღაც სიმაღლებს აღწევთ თანაც, რაღაც პედესტალზე ჩანხართ, შეიძლება შეიძლება, იცით რა, რაღაცა ხელმძღვანელ სტატუსზედაც კი ახვიდეთ რაღაც, აი, რაღაც საფეხურით მაღლა. ესეც შეიძლება. Ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? Უახლოესი დღეები და თქვენი ბედი. Კი ბატონო, ძალიან კარგი. Უახლოესი დღეები, ეხლა მე ვერ ვიტყვი რომ აი ეს ამდენი რაღაცა უახლოესი დღეების ამბავი იყო, აი დღეს დახვალ. Არა. Სადღაც აი გაზაფხულზე. Სადღაც გაზაფხულზე იქნება აი ეს ამბავი. 30 დღეში. Ხო, აი რაღაცა ესე. 1-დან 30 მარტის, 30 მარტის ჩათვლით. Აი ესე. ქალბატონებისთვის ინფორმაცია, ჩემო მეგობრებო. Ძალიან მშვენიერი, ძალიან კარგი ინფორმაცია იყო ქალბატონებისთვის, უახლოესი მომავალი, უახლოესი დღეები, უახლოესი თვეები და გაზაფხულის დადგომასთან ერთად თქვენი განთავისუფლება ჩანს. Კონკრეტული პიროვნების მარწუხებისგან, მანიპულაციისგან განთავისუფლებული ჩანხართ და მოკლედ ეს უკვე ძალიან კარგია. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს გემო და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ. Დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ და რო თქვენსავე შეკითხვებზე. Მოკლედ ასე. Მინდა გიცურო ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.